ესეული კანდიდატია ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ გამოწვევების ფონზე რომელიც წინაშეც ქვეყანა არის დღეს და იმ ძალიან სერიოზული საფრთხეების ფონზე შენგან საქართველოს მინისტრი იყოს იმ ტიპის მაღალი პროფესიონალიზმის მაღალი პასუხისმგებლობის რაც მთავარია მატარებელი რაც აქვს ვახტანგ გომელაურს მე მივესალმები ამ კანდიდატურას და დარწმუნებული ვარ რომ შენგან საქართველოს სამინისტროში ვითარება რადიკალურად შეიცვლება.